მე ვარ სანდრო ასათიანი, ვარ 30 წლის, ვარ ჯანდაცვის სისტემების სპეციალისტი. იყო რამოდენიმე ესეთი მნიშვნელოვანი გადამწყვეტი ფაქტორი, ანუ ერთი იყო ის, რომ ჩემი მეუღლე არის არქიტექტორი, დიზაინერი და ძალიან დიდი დაკვეთა იყოს და ასევე ჩემი ძალიან დიდი სურვილიც იყო, რომ მეტი მონაწილეობა მიმეღო, ანუ იმ რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვან პროცესში, რასაც ქვია ბავშვის რაღაც პირველი დღეები და პირველი თვეები. ცივილიზებულად შევხვდა ყველა ამას და პირიქით რაღაცა ესეთი საამაყო ადამიანი გამოდგა რატომღაც, მაგრამ ანუ არ ვთვლი რომ ეს რამე განსხვავებულია. პირველი რთვე თითქმის გამქრალი მაქვს მეხსიერებიდან, უბრალოდ მახსენდება რომ ვერც ჭამდი, ვერც სვავდი ნორმალურად, მხოლოდ მაღაზია ვიყავ კონცენტრირებული. ბავშვი მივიდოდი, დავხედავდი სუნთქავს, არ სუნთქავს. და ვიყავ ხელში და რაღაც ესეთი ვალსის სტილში უნდა ჩამკიდოს ხელი და მე ვიმოძრაო წინ და უკან რაღაც ესეთი, ეგ უყვარს ძალიან. უმრობები იყო ძირითადად ჩემს ნაცვლადაც ხო არ აიღებ, ასე შვებულების დროს გვექნება უფლება დაგირეკოთ და ფეხბურთის საყურებლად ან რაგბის საყურებლად დაკვატიჟოთ. ყველაზე დიდი ბარიერი ამ პროცესში სადაც შემხვდა ეს იყო სამშობიარო სახლში, იმდრო ყველაზე მეტად სამშობიარო სახლში გაუკვირდათ, რატომ უნდა აიღოს მამაკაცმა ბავშვის მოვლისთვის რაღაც შვებულება. ბავშვის მოვლის თვალსაზრისით სირთულე იყო მინიმალური, ერთადერთი რაც იყო ეს იყო სიამოვნება, მეტი არაფერი რა.